როგორია ჩვენი ბიოლოგიური ასაკი. გართობისა და დასვენების პარკ ნადიკვარზე აქცია სახელწოდებით ჯანმრთელობის გამოფენა გაიმართა. პროექტის მთავარი მიზანი რვა სამედიცინო შემოწმების ხარჯზე ადამიანის ბიოლოგიური ასაკის დადგენა იყო. აქცია თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და არასამთავრობო ჰუმანიტარული კომპანია ადრას ორგანიზებით ჩატარდა. მსგავსი სახის ღონისძიებები საქართველოს დიდ ქალაქებში უკვე ჩატარდა. კახეთის მასშტაბით მსგავსი აქციების გამართვა ახმეტასა და ყვარელში იგეგმება. შეიძლება ადამიანი იყოს 22 წლის, მაგრამ რეალურად იყოს 30 წლის, იმიტომ რომ არასწორი ცხოვრების წესი ცხოვრობს და ჩვენ ვაძლევთ რჩევებს, მაგალითად რა აქვს შესაძლებელი ცხიმიანობა რამდენად ნორმაში აქვს, მაგალითად წნევა როგორ აქვს, დიაბეტის გაზომვა და ასე შემდეგ. ანუ ჯანმრთელობის გამოფენა ქვია ამ პროგრამას. ჩვენ დროში ძალიან ბევრი დაავადებული ადამიანია და ადამიანი როდესაც დაავადდება, მე უკვე გვიანია შველა. კარგია, როდესაც ადამიანმა იცის როგორ აირიდოს თავიდან სხვადასხვა სახის დაავადება. როდესაც ადამიანებმა ეს იციან, ეს უკვე ეხმარებათ იმაში, გაუმკლავდნენ სხვადასხვა სახის პრობლემებს.